დღეს დედოფლის ხაროს ფაქტიურად დაუბრუნდა ახალი ცენტრალური ბიბლიოთეკა, რომელიც რამოდენიმე წელი სამწუხაროდ აღარ არსებობდა. ეს წიგნები, როგორც ვიცით, 10,000-ობით დაკეტილი იყო და ბუნ სარდაფებში ეყარა და არ ქონდა მკითხველამდე მისასვლელი გზა და ჩვენ ძალისხმევით მოხდა ახალი ფარფის მოძიება, მისი გარემონტება და ბიბლიოთეკის ახალ შენობაში გადმოყვანა, რითაც ჩვენს მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს, ახალგაზრდა თაობას და არამხოლოდ ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ასაკოვნებს საკმაოდ კარგი მკითხველები არიან და ერთგული მკითხველები არიან ბიბლიოთეკის გზა გაუხსენით წიგნამდე, გზა გაუხსენით განათლებამდე, გზა გაუხსენით ნათელ მომავლამდე და მიხარია, მე მინდა მიულოცო მთლიანად დედოფლის ხაროს, მიულოცო ამ ბიბლიოთეკის თითოეულ თანამშრომელს, რომელიც წლების მანძილზე გაუსადლის პირობებში მუშაობდა და დღეს უკეთეს პირობებში გადმოვიდნენ, იმიტომ რომ ნორმალური კარგი შენობა არის ავეჯით და ნორმალური პირობებით. მიულოცო ბიბლიოთეკის გახსნა, მიულოცო დედოფლის ხაროობა, მიულოცო ელიაობა და მთლიანად დედოფლის ხაროს და სრულიად საქართველოს ფარავდეს მინდა ელიას მადლი და ძალა. რა თანხა და საიდან? ორ ეტაპად განხორციელდა, უფრო სწორედ სამ ეტაპად განხორციელდა ბიბლიოთეკის ანუ იყო ერთი ეტაპი შენობის რემონტი, მეორე ეტაპი სახურავის გამოცვლა, ავეჯის დამზადება. შენობის რემონტი და სახურავი 100,000 ლარზე მეტი დაჯდა. ავეჯის გამოცვლა ზუსტად ხარ მახსოვს, სავარაუდოდ 20,000 ლარის ფარგლებში. მთლიანად ეს თანხები მოძიებული იქნა ადგილობრივი ბიუჯეტიდან. გამოგვასახლეს ძველი შენობიდან, რომელიც ამავე შენობის იქით მხარესა გაიხსნა, გვითხრეს რომ შეიწყიდა საქართველოს ბანკმა და თავისთავად ჩვენ აღმოჩინეთ შენობის გარეშე, მაგრამ თლად გარეთ არ ყოფილა. წიგნი დასაწყობდა კულტურის სახლის მეორე სართულზე, იყო სხვათა შორის ძალიან კარგ მდგომარეობაში, არა მაგრამ შეკრული და ნორმალურ მდგომარეობაში, ანუ დაცული იყო წიგნი ასე თუ ისე. რამდენი წელი გაატარა? 3 წელი ნახევარი ალბათ. 74,690 წიგნია და დაიწყეთ მისი დალაგება 19 თებერვალს და მორჩით 19 მარტს. კომპიუტერები ცენტრალური ბიბლიოთეკისთვის გადმოგვცა მუნიციპალიტეტმა და ეს კომპიუტერები რა ცენტრალურშია, ხოლო რა სოფლებშია საბიბლიოთეკო ასოციაცია. ეს პროექტი იყო 7 სოფელშია ეს პროექტი და მოქმედებს, თავისი ინტერნეტი ჩართული აქვს. სადაც სოფლებში საკრებულოების შენობებშია, იქ უკეთეს პირობებშია, მაგალითად აღნიშნავ არხიდოს კალას ძალიან კარგ პირობებში, აღნიშნავ სამრეკლოს კულტურის სახლის შენობაშია, მაგრამ ნორმალურ პირობებში, ყოველ შემთხვევაში აღნიშნავ ხორნაბუჯის ბიბლიოთეკას ნორმალურ პირობებშია, მაგრამ გვაქვს ისეთი სოფლები ქვემო ქედის სახით, საბათოს სახით, სადაც თავისთავად ჯერ კიდევ პრობლემებია შენობის, მაგრამ პირდებიან ქვემო ქედის ბიბლიოთეკას, რომ მისცემენ შენობას. არქივოში თქვენიც იქნება და იუსტიციის სახლით ორივე ერთად იქნება ბიბლიოთეკა? არა, ჩვენი არის საკრებულოს შენობაში და ახლა იუსტიციის სახლი კი ვიცი რომ გაიხსნა, მაგრამ ცალცალკე კი სარაიონო ბიბლიოთეკა ასეთ კომფორტულ გარემოში აპირებს მუშაობის დაწყებას. დასამალი არ არის რომ თანამედროვე ცხოვრება, კერძოდ კომპიუტერიზაცია, მოსახლეობა წინ მოწყვეტა. ბიბლიოთეკის მოვალეობაც ის არის, რომ შემოაბრუნოს მკითხველი წიგნისაკენ იმედი მაქვს, ახალ გარემოში ახლებური ენერგიით იმუშავებს ხელმძღვანელობა და ხალხს მეტი შესაძლებლობა ექნება თანამედროვე მოთხოვნებს სავსებით აკმაყოფილებს ეს გარემო. ეს ყველაფერი არის, რაც საჭიროა, კომპიუტერით და ყველაფერი მოწყობილობა შესანიშნავად არის გაკეთებული.